Ведь мой добрый Бог пришел из Параскеви, что не традиционный тренинг из того, компании системы с нацилис. Эртерти нацили, Параскеву Тардеба, самому Страса Адзе. Тут же идеган мы ордебируем компания САК система Ромелиц, конкретно Лаца Картвелоши, Анхорциелепс, Фатосфахонис Диебепс, и сарис эрти презентация, сарис аутсилебели пиробаром, Элас, Тумари, Шейдлибар, Дайстрос, Ирдапир, Ирдапир, Этерши, Ам презентация, Ирдапир, Чартфензе, Садачел, Зиад, Чатчик, Итхович, Дадзеро, сарис Отхшабат, Итхе, Меори, Арис, Параскеви, Тхевандели, Итхе, Отсачел, Ватарев, Тренингепс, Ахлевисатвис, Марти, Винавиджевиц, Арматевиствис, сарис компанис, Муцотебулис, Фатренингу, Масала, Ромасац, Квела, Кванаши, Садачел, Компания, Мушопс, Асотхмут, Кванашия, Схватывая назад, он хотел, чтобы сдаюсь, и назад мне дис презентация будет, а да, из тренинга будет схом, а да, мы сами ромели сакартологи, что еще давай мы этом система, если сарис квира, а вот сейчас тардеба презентация, а да, ам презентация здесь узлет, и да бир лайф режимши, зум из программа зе, платформа зе, что мы видим, стумре будет, партнеры будет, когда да интересы были, а да мне не висят, что не тема интересы, это Skyward Community, танашум лоба, утир, то бада, инвесторули контракты чирде, бад, что узлет, что мы видим, да, сон шек итхеби ушел, от гайц, но надо мне не бивин, с муша, об сам сак итхеб зе сакартолуши, а себе мойдзион раса инвестицию пакеты бия интересы, мигон рекомендации бе, мигон дахмареба, хардачера, лидерта сапчос мир, а да, моклет, а есть рад самим тлиана трацеси гитардева. Эхла дамат бит кидео, сакартолос бундиствис, мы пирадат ватарев тренингевс, профессионалов тренингевс, ганвитарабицатвис, пуиронуризирдиствис, реализации сатвис, компетенции бишесцавли сатвис, да, арис залия серьезули программа, сабазисо программа, ромасачи узлия гадаги хорос пойла из партнеры, ахалет абзе, შემდეგ მიიღონ განვითარება ბიზნესში, პროფესიონალური ხაზით განვითარდნენ და პროფესიონალური ხაზით იყვნენ სერტიფიცირებულები. ეს ტრენინგები ჩვენ კიდევ დავამატეთ. Მოკლედ, რო გითხრათ, მთელი კვირის განმავლობაში და ერთი თვის განმავლობაში, თვის განმავლობაში რაც ტარდება, არის ძალიან დახუნძლული პროგრამა იმისათვის, რომ ადამიანი განვითარდეს, იმისათვის, რომ ქონდეს შემოსავალი, იმისათვის, რომ წარმატება მიიღოს თავის პირად ცხოვრებაში, თავის საქმიანობაში, ასევე ბიზნეს საქმიანობაში და რაც ყველაზე მთავარია ჩვენს ბიზნეს პლატფორმაზე, რომელზედაც არის მეგობრებო უნიკალური შემოთავაზებები, მინდა გითხრათ. ჩვენი ბიზნეს პლატფორმა, Skyward Communities ბიზნეს პლატფორმაც, ასევე მინდა ვთქვა, პირდაპირ ასე გითხრათ, რომ არის დახუნძლული სერიოზული წინადადებებით, შემოთავაზებებით. Финансовые интересы были ძალიან დიდი. Дес, сори, тест пироли на бюджете, мне магми мартулеви цавы пано. Мне там ром было ханепши, бывшие и твоше модис, дарит схватен так вообще ребит. Магали тат, ту адами я сундар кондешем мусавали, анту ундаром, там с ахлубелс, мего варс, ожахи сервсам, мимес, акидино сакцию пакети, ძალიან карги акции би миндинаре обда ехла. Да, а себе ундару тапа, дежу ставис ахлубелеви, гагеби, но чё не компанишь, сахар, ам проект из Анатолий Юницкий, проект из инновационных проектов, განვითარება, მხარდაჭერა გაუკეთოს, სხვადასხვა მიმართულები და სხვადასხვა სახით. Ай, ასეთი ადამიანებისთვის არის ბონუსული საბონუსო система, რომელიც Юницким დააწესა, абсолютно განსახურებული ანაზღაურება, რომელიც ადამიანებს შრომაში ეძლევა, იმ შრომაში, იმ გაწეულ ღვაწლში და იმ გაწეულ მხარდაჭერაში, რომელსაც ჩვენი პარტნიორები აკეთებენ კომპანიის მიმართ, პროექტის მიმართ. Зогадать сакутари тавис мимарт минда ткуаэс, эти сахид. Матав таназ гаурэба, амитом чуэсу бизнес платформа зиарис аназ гаурэбис гэгма, зане саинтересо, эхла там мидовлат мюкавит чуэн мушаобас, рогоруна ви мушаот, рогоруна гавакетот эс холапери, амаз агихснит. Да, шэмдэ гада видэт, мегубрэбо столи таям саинтересо асэ ткуат. Там сахуре булат. Асагеби, შემოსავლები, რომელიც ჩვენს კომპანიაში არის როგორც ხელფასის სახით, როგორც დარიცხვების სახით, უკეთ ძალიან დიდი დაინტერესება არის აი ამ კუთხით. Амитом, მეგობრებო, ჩვენ დღეს აქ ყველანი ვიმყოფებით პარტნიორები, პარტნიორებს ეს აუცილებლად უნდა აინტერესებდეს, რატომაც არა, მით უმეტეს დღეს საქართველოში არის ძალიან სერიოზული ეკონომიკური კრიზისი, არის სამუშაო ადგილები არის ძალიან ცოტა,
ამ კრიზისმა და პანდემიამ თავისი გავლენა მოახდინა ზოგადად ძალიან ბევრ სფეროზე, როგორც სახელმწიფოებრივ სფეროებზე, ასევე ბიზნეს სფეროებზე. Да, я вам дрос, ჩვენი პლატფორმა მეგობრებო, Skyward Community კომპანია ახალ-ახალ შეთავაზებებს აკეთებს. შეთავაზებები არის როგორც ინვესტიციების კუთხით, ასევე დასაქმების კუთხით, მინდა გითხრათ. აი, ნამდვილად არის ჩვენთან ესეთი სერიოზული შეთავაზებები და სწორედ ამაზე ვისაუბროთ დღეს, ხო? რა გვექნება იმ შემთხვევაში, თუ ჩვენ ამ პლატფორმაზე ფოკუს გავაკეთებთ ბიზნეს ნაწილზე. Ара марто инвесторები ვიქნებით, არამედ ფოკუს გავაკეთებთ ბიზნეს ნაწილზე. Кацрава тхма гамицда. Каргит. Моглет первые набиджеби წარმატებისათვის, მარტივი набиджеби წარმატებისათვის, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ აუცილებელია გავარკვიოთ ჩვენი პარტნიორები, მეგობრებო, რამდენად მარტივია ნამდვილად ეს набиджеები და რას წარმოადგენს 4 набиджиანი სისტემაა ჩვენთან. აი ამ 4 набиджи, სულ 4 набиджи შეგვიძლია ჩვენ დავიწყოთ თანამშრომლობა და ურთიერთობა. Первый არის, რა თქმა უნდა, ადამიანს გავაგებინოთ, შევატყობინოთ, დავპატიჟოთ, ინფორმაცია მივცეთ, რაც გინდათ ის დაარქვით. Ეს არის პირველი ნაბიჯი, როდესაც ადამიანს ვატყობინებთ ჩვენი პროექტის შესახებ. Აი, ნამდვილად ასე უნდა ვთქვათ, ვატყობინებთ, რომ ეს არსებობს დღეს სოფლიოში, მთელს პლანეტაზე, რომ დაიწყო უნიკალური პერიოდი 21 საუკუნეში სოფლიოში, რომ სატრანსპორტო ინდუსტრიას დაემატება ახალი სფერო, რომელიც ზოგადად ძალიან ლამაზი ლოზუნგითაც შეიძლება ვთქვათ, გადარჩენა არის ქვეყნის და პლანეტის. ეს არის ეკოლოგიური ტრანსპორტი, რომელიც მეორე დონეზე მოძრაობს და ეს ტრანსპორტი არის ინოვაცია, სიახლე, თანამედროვე, აღჭურვილი აბსოლუტურად თანამედროვე მექანიზმები, სენსორული ტრანსპორტია. Да, но не схвал их не банк, тел смысл, схвада схвал, как она вообще, у кого арис интересы, ром, так вот, тебе гак, это нам сам транспорт, система, да, просто дай раз, если мы еще не было бы, хвал, ган, дрез, дрел, бит, а Беларусь, я еще не знаю, когда перевина, хоть чай, где так, где там, где мы мог завру, там, транспорт, и так, где дава творил, да, меуре, арабетис, эмират, вообще, сада, мы еще не было бы, да, это были сами проекты, у кого я ну, риган, дай, схода, орм, сдаули, проекты, арис, მეგობრებო, ანატოლი იუნიცკის, ასე ვთქვათ, მაგიდაზე უკვე გამზადებული ხელის მოსაწერად. Აი, ესეთი მნიშვნელოვანი ეტაპი გვაქვს ჩვენ დღეს და ჩვენ ძალიან ამაყობთ, ვამაყობთ, რომ აი ამ თემაზე ასეთი ფართო სპექტრით ვლაპარაკობთ, მუშაობთ და გვიამაყება, რომ ვართ თანამშრომლები ამ კომპანიის, ხო? აი, ეს არის პირველი ნაბიჯი ამის შესახებ, როგორ შეიძლება ადამიანს რომ არ ვუთხრათ. ეს აუცილებლად უნდა ვუთხრათ ნებისმიერს, ყველა შემთხვევაში ახლობელს, მეგობარს, ოჯახის წევრს, აბსოლუტურად ყველას უნდა გავაგებინოთ, რომ ჩვენ სწორედ აი იქ ვდგევართ, სადაც საწყისი არის ამ ახალი სფეროს დაბადებისა, ამ ინდუსტრიაში, სატრანსპორტო ინდუსტრიაში ახალი სფეროს დაბადების მომენტში ვართ. ჩანასახი უკვე იყო წლების განმავლობაში და ეს პროექტი უკვე დაიბადა, მეგობრებო, და ის უკვე რეალიზდება. აი ეს არის ყველაზე მთავარი. სულ რამგან აი რამდენი წინადადება ვთქვი, მაგალითად ახლა მე, სულ რამდენიმე წინადადება ვთქვი. Да, мы пикро про ეს უკვე ახალი ადამიანებში ძალიან სერიოზული დაინტერესების ინფორმაცია, რომ დაინტერესდეს. Აქ მეტი საჭირო არ არის, დაინტერესეთ ადამიანები და დაინტერესების შემთხვევაში უკვე თვითონ მისგან უნდა წამოვიდეს მოთხოვნა, რომ მომეცით ინფორმაცია რა ხდება, ხო? Да, ეს არის ზუსტად მეორე ნაბიჯი, როდესაც ჩვენ ვაზრებთ ინფორმაციას, რომ მოგცემთ მასალებს გამოგიგზავნით სპეციალურ ბულს, სადაც არის დიდი ინფორმაცია, იმისთვის, რომ დარეგისტრირდეთ და რეგისტრაცია თქვენ მოგცემთ საშუალებას პლატფორმაზე, შიგნით პლატფორმაზე გაეცნოთ ყველა იურიდიულ დოკუმენტს, ყველა ფინანსურ ნაწილს, როგორ შეიძლება აქ შეძენა საქციო პაკეტებს, როგორ შეიძლება მუშაობა, როგორ შეიძლება ახალი ამბები გავიგოთ, როგორ შეიძლება ნახოთ და მოვისმინოთ ყველა ენაზე ინფორმაცია. მოკლედ, რატომ ვაძლევთ ჩვენ მას ამ ადამიანს, რატომ ვაძლევთ მასალას? ვეუბნებით, რომ მასალას გამოგიგზავნი, მაგრამ რა არის ეს მასალა? უბრალოდ ავიღოთ, დავაკოპიროთ ბული, ჩავაგდოთ სოციალურ ქსელებში, მესენჯერში, WhatsApp-ში, ეს არაფერს არ მოგცემთ.
მერწმუნეთ ესეთი რაღაცა არ გააკეთოთ. არავითარ შემთხვევაში თხოვნის გარეშე სანამ არ გთხოვთ კლიენტი, სახლობელი იქნება თქვენი თუ უცხო, მშობარ სანამ არ გთხოვთ, რომ თქვენ გაუგზავნოთ ეს მასალა უბრალოდ სადმე ბულის სახით. არაფრის მომცემი ეს არ არის. აქ მაშინ გაძლევთ შედეგს ეს, როდესაც თქვენ უხსნით ადამიანს. რა არის ამ ბულში? რატო გაძლევ მე შენ ამას? რა შეგიძლია მიიღო მე შენ რომ ამ მასალას გამოგიგზავნე? ერთი არის რომ პრეზენტაციას უგზავნით, მეორე არის რეფერალური ბული, ეს არის რეგისტრაციის ბული მეგობრებო და აი ეს რეგისტრაციის ბული ძალიან ბევრი რამეზე მეტყველებს. ბმულის გაგზავნამდე თუ თქვენ ამ ბმულს ისეთ პრომოუშენს გაუკეთებთ, რომ ადამიანი ნამდვილად შევა და ნამდვილად დარეგისტრირდება და ნამდვილად ეზიარება ამ ინფორმაციას, ჩათვალეთ, რომ პირველი ნაბიჯი და მეორე ნაბიჯი უკვე მოგებული გაქვთ. ორივე. ყველაფერს აქვს მნიშვნელობა, როგორ გადასცემთ ადამიანს აი ამ სპეციალურ ბმულს, რომელსაც აქვს უზარმაზარი დატვირთვა აი ამ ბმულს და ამას უხსნით იქვე, რომ ეს შენ მოგცემს პლატფორმაზე შეცვლის უფლებას. უკაცრავად, მაგრამ პლატფორმაზე ყველაფერი ხდება, უნდა უთხრათ. პლატფორმაზე შეცვლის უფლებას მოიპოვებთ. ამ პლატფორმაზე ნახავთ თქვენ იურიდიულ, ფინანსურ და ასე შემდეგ აი ამ ნაწილს, დოკუმენტებს, აბსოლუტურად ყველაფერს. ნახავთ სიახლეებს, რა ხდება კომპანიაში. ნახავთ, რა გაკეთდა დღემდე, მთელი არქივია მოცემული იქ. ნახავთ 26 ენაზე ინფორმაციას. ნახავთ ამ პლატფორმაზე რა ბიზნეს ნაწილია და რა ანაზღაურება შეიძლება ქონდეს თანამშრომელს, ამას ნახავთ. ნახავთ როგორ ტარდება ვებინარები სხვადასხვა ენაზე, ნახეთ რამდენი რამე ჩამოთვალე. ნახავთ ანაზღაურების გეგმას და ნახავთ პრეზენტაციებს სხვადასხვა სახის, რომელიც შეგიძლიათ ნებისმიერ ადამიანს აჩვენოთ. რომ თვითონ წაიკითხოს, მოусმინოს, ნახოს ვიდეო მასალა, ნახოს და ისიც დაინტერესდეს. წარმოგიდგენიათ რამდენი რამე ჩამოთვალე, ხო კიდე ესე უცებ ჩამოთვალე. კარგად რო დააკვირდეთ ადამიანს, რა გმულს აძლევთ. ამხელა დატვირთვა აქვს ჩვენს რეფერალურ გმულს და ამის აი ესე გადაცემა და უბრალოდ გაგზავნა და უბრალოდ ჩაგდება ნამდვილად არაფრის მომცემი არ იქნება, თუ თქვენ ეს არ წაუმძღვარეთ წინა ეს ტექსტი. რას მოგცემთ ეს გმული თქვენ? და მე შენ ამით რა შანს გაძლევ? ამას უნდა გაუსვათ ხაზი აუცილებლად. გამიგეთ? აქ უკვე პირველი ნაბიჯი და მეორე ნაბიჯი უკვე მოგებული გვაქვს. მესამე ნაბიჯი არის მეგობრებო, აი ამ პრომოუშენების მერე, ამ ბმულის გადაცემის მერე და მისი რეგისტრაციის შემდეგ ამ ადამიანთან გააკეთებული ერთი ზარი. მეორე ნაბიჯზე ისე უნდა იმუშაოთ, რომ ეს ადამიანი აუცილებლად დარეგისტრირდეს, თუმცა ინფორმაციის მიღება უნდა იქ უნდა იყოს პლატფორმაზე. თქვენ ამას თქვენ პლატფორმაზე ნახულობთ და როგორც კი დარეგისტრირდება, აკეთებ ზარს. დაუმნევით. თქვენ დარეგისტრირდეთ, ძალიან კარგი. ჭკვიანური გადაწყვეტილება მიიღეთ. იმიტომ რომ თქვენ ახლა ხართ საკმაოდ ინფორმირებული და ჩვენ შეხვედრას, ჩვენ საუბარს, რომში იქნება თუ შეხვედრა თუ საუბარი, ხო, ექნება საკმაოდ სერიოზული შედეგი. ნაყოფიერი იქნება ჩვენი შეხვედრა, ეუბნებით ასეთი სახით. რატომ ნაყოფიერი? იქვე ხაზი უნდა გავუსვათ. ნაყოფიერი იქნება ჩვენი შეხვედრა, იმიტომ რომ ის რაც გაიგეთ, იმაზე ვისაუბრებთ და რაც თქვათ არის დახურული ინფორმაცია თქვენს პლატფორმაზე, რომელსაც მე გაჩვენებთ. მიხვდით რა შეა საქმე? იმიტომ რომ ის ადამიანი ყველაფერს ვერ მიაგნებდა. ნამდვილად და იმისთვის უკვე თქვენი შეხვედრა საინტერესოა, იმიტომ რომ ის ადამიანი რომ იქ ყველაფერს ვერ აგნებს, თქვენ შეხვედრაზე ილწვის რომ მოვიდეს. ზუმში მოვა თუ ფიზიკურად მოვა, მნიშვნელობა არ აქვს. სწორედ იმიტომ უნდა თქვენთან შეხვედრა, რომ თქვენ კიდევ შეპირდით რაღაცის ჩვენებას, რასაც იმან ვერ მიაგნო, მაგრამ ეს უნდა უთხრათ, რომ იქ არის ინფორმაცია, რომელსაც თქვენ წვდომა უკვე გაქვთ, მაგრამ არირაზედაც არ აქვს წვდომა და ამას მე გაჩვენებ. აი ხარ ეს ყველაზე მთავარი, რაც თქვენთვის არის. აი მას ეუბნებით. აი სწორედ იმ ინფორმაციას, რომელსაც თქვენ ვერ მიწოდით, ეს მე უნდა გაჩვენოთ. მოდით, შემოდით Zoom-ში, Skype-ში, სადაც შემოიყვანთ, მაგრამ აუცილებლად უნდა იყოს სივრცე, სადაც თქვენ შეძლებთ ეკრანის გაზიარებას და არ უნდა იყოს ეს Messenger, ეს არ უნდა იყოს WhatsApp-ი. ეს უნდა იყოს ან Skype-ი და არ უნდა იყოს Zoom-ი. გამიგეთ, რომ თქვენ შეძლოთ ეკრანის გაზიარება. შემოყავთ სულ თუნდაც 15 წუთით შემოიყანეთ. ვერანაირად ვერ გეტყვით ადამიანს რომ დრო არ მაქვს. იმიტომ რომ თქვენ უნდა იყოს მობილიზებული ძალიან სწრაფად ამ ყველაფერზე,
ადამიანი შემოყავთ და აჩვენებთ ეკრანის გაზიარებით, სად არის ყველაზე მთავარი ნაწილი, საიდან მოდის ფული. აჩვენებთ საინვესტიციო პაკეტებს პირველ რიგში და აქვე აჩვენებთ შემოსავლებს. სანამ აიღებ დივიდენდებს, რა გექნება მანამდე. ხვდებით, თანმიმდევრულობას უდიდესი მნიშვნელობა აქვს. ჯერ ეუბნებით საინვესტიციო პაკეტებს ეს გადარიცხვი სისტემა შეიძლება აქვე აჩვენოთ, რომ არსებობს საბანკო სისტემაში ძალიან ბევრნაირი გადარიცხვა და ამაში მე მოგეხმარებით, პრობლემა გექნებათ, გაუმარტივეთ და აქვე აჩვენეთ, სანამ აიღებ დივიდენდებს ამ პაკეტებიდან, ან სანამ ბირჟაზე გავალთ, ან სანამ აიღებ დივიდენდებს და თქვენ რო ხარჯავთ თანხას, ესე იგი განმადებაში რო გადაიხადოს იმან, იქვე აჩვენეთ მისი სარგებელი, მოგება, საიდან ექნება ფული, რომ ამ ეს განმადების გადახდამ ეს ადამიანი არ დაბლოკოს, არ შეეშინდეს და არ შეცვლეს, რომ საიდან გადავიხდი, თუ მე ეს პაკეტი ვიყიდე, თუმცა მას უკვე ძალიან უნდა ეს ყველაფერი, ხო? აქვე აჩვენებ შემოსავლების ნაწილს, ბიზნეს პლატფორმას. რა შემოსავლებია? ზუსტად აი ესე ადამიანი, რომ შემოდის და ყიდულობს პაკეტს, თქვენ იქიდან დაგერიცხებათ ამდენი და ამდენი. აი ეს ყველაფერი, მეგობრებო, მესამე ნაბიჯია გასავლელი. და მეოთხე ნაბიჯი არის უკვე საინვესტიციო პაკეტისთვის თანხის გადარიცხვის მომენტი, სადაც თქვენ ეხმარებით ამ ადამიანს, რომ ეს მოხდეს. სულ ოთხი ნაბიჯია. აი მერწმუნეთ, თუ ამ ოთხ ნაბიჯზე ძალიან კონკრეტულები ვიქნებით, ბევრს არ ვილაპარაკებთ, არ გვექნება იქ რაღაც ტექნიკურ საკითხებზე ძალიან ბევრი ლაპარაკი, ადამიანი არ უნდა დაღალოთ საუბრით, არ უნდა დაღალოთ უამრავი ინფორმაციით, არ ჭირდება მას ეს. ჯობია მას მოუვიდეს შეკითხვა, დარჩეს დეფიციტში, ინფორმაციულ დეფიციტში და შეკითხვა მას დაებადოს, რომ თქვენ დაგისვათ ეს შეკითხვა, ჩაერთოს თვითონ პროცესში, თვითონ იყო ჩართული ამ პროცესში, ეს კითხვები მან თვითონ დასვას და მიიღოს თქვენგან პასუხი. ბევრად უფრო იქნება ნაყოფიერი მისი ასე ვთქვათ თქვენთან ურთიერთობა ნაყოფიერად ჩათვლის ის, იმიტომ რომ მან კითხვაზე პასუხი მიიღო. თუ თქვენ აწვდით ინფორმაციას, ესე წყალივით მიდის, წყაროსავით მიდის თქვენგან ინფორმაცია და ძალიან ჭკვიანურ შთაბეჭდილებას ტოვებით და თან გეუბნებათ, რომ იმდენად სრულ ყოფილი იყო ყველაფერი, კითხვაც კი არ გამიჩნდა, არ გაგეხარდეთ. არ არის აქ გასახარი არაფერი. ჯობია ინფორმაცია დააკლოთ და მან დასვა შეკითხვა, მიიღოს პასუხი, რომ ის წავიდეს დაკმაყოფილებული. ის დაკმაყოფილდეს. ადამიანი თუ თვითონ არ მონაწილეობს, კმაყოფილების შეგრძნება არ აქვს. და როდესაც არ აქვს ადამიანს კმაყოფილების შეგრძნება, ესეთი ადამიანები სწრაფ გადაწყვეტილებებს ვერ ღებულობენ. სულ არიან რაღაცის მოლოდინში. და ეს მოლოდინი, მეგობრებო, არა ის არის, რომ 10 თუ 100 შეკითხვას დასვავს მერე და პასუხს მიიღებს, არამედ ის არის, რომ მოლოდინი აქვს იმისი, რომ ის კმაყოფილი არ არის იმით, რომ რაც მას აინტერესებდა, ის ვერ მოისმინა. აი ეს არის ყველაზე მთავარი. თუ ყველაფერი გუთხარით, უნდა დავუტოვოთ მას შეკითხვის საშუალება. აი ამ შეკითხვებში მე 100 შეკითხვა ნამდვილად არ დაებადება. დაებადება ისეთ შეკითხვა, რაზედაც თქვენ შეიძლება აქცენტი გააკეთოთ. ადამიანები სწავენ ისეთ შეკითხვას, რისი პრობლემას ძირითადად მათ აქვს პირადად. და ეს პრობლემა არის ამ ფინანსები, ამ გადაწყვეტილების მიღება და დააკვირდით, რომ მათი კითხვები სწორედ აქეთ არის მიმართული. აი ეს არის ძალიან საინტერესო, ხო? ეხლა რაც შეეხება აი ახალ პარტნიორთან მაგალითად, რა უნდა გავიაროთ ადამიანთან, რომ ჩვენ ერთი წუთით ახლავე რა არის ეს 7 ნაბიჯი პარტნიორთან. პირველი, მიზნებთან დაკავშირებით აუცილებლად უნდა დაველაპარაკოთ ჩვენს პარტნიორს. დაპატიჟებაზე უკვე გითხარით, რომ შეგვიძლია ნებისმიერი ადამიანი როგორი სახით მოვიწიოთ და დავპატიჟოთ. არ არის აუცილებელი წინასწარ 300 კაციანი სიამოთხოვოთ, ნამდვილად არ არის საჭირო. აქ ასე ქვია მეორე ნაწილს სია, მაგრამ ეს შეიძლება სულ არ იყოს სია, შეიძლება იყოს უბრალოდ თქვენი სანაცვლოდ, თქვენი გარემოცვა და შეიძლება იყოს საერთო ცივი კონტაქტი. ხო, შეიძლება უცხო ადამიანი იყოს, ხო? აი ეს. ამიტომ ნუ გავმახვილებთ ყურადღებას, რომ დამიწერე ეს სია ნაცნობების და ახლობლების. არანაირ სია არ ჭირდება. ეს ისეთი თემა არის, მეგობრებო, რომ ნამდვილად სია შეიძლება უცებ შედგეს თქვენს გონებაში პირველად, როდესაც ახალი ხართ, რომ გინდათ უამრავ ადამიანს გააგებინოთ აი ეს წინადადებები. მით უმეტეს, რომ ახლა მე-14 ეტაპი დასრულდება და ერთადერთი ეტაპი დარჩა, მარტო ამით რომ დაიწყოთ საუბარი ნებისმიერ ადამიანთან, რომ დარჩა ერთადერთი ეტაპი და რაც დარჩა აი აქ
საინვესტიციო პაკეტები მხოლოდ ამის გაყიდვის საშუალებაა და მარტო ეს შემიძლია რომ მოყიდოთ, მეტი არა მაქვს, მეტი საშუალება არა აქვს კომპანიას, აი ეს გადარჩა და უნდა ასე თქვა ბოლო მატარებელზე ახვიდეთ, აი ბოლო მატარებელზე, ხო? თუ მხოლოდ ამ ინტრიგის დონეზე, მხოლოდ ამ თემაზე ილაპარაკებთ, ამ კუთხითაც დიდი ინტერესი წამოვა. ნამდვილად ვარ ჩვენ ამ ეტაპზე, მეგობრებო, რომელიც აუცილებლად უნდა გამოვიყენოთ. ბოლო ეტაპი არის გამოსაყენებელი ყველანაირად და ფინანსური მხრივ ყველაზე მეტად, ხო? რა თქმა უნდა, რომ უნდა დაგეგმოთ ახალ პარტნიორთან მუშაობისთვის და ასე შემდეგ. შემდეგ უნდა ასწავ დააპატიჟოთ შეხვედრაზე მისი სტუმარი, დააპატიჟებინოთ თქვენს, დააპატიჟოთ და ასწავლოთ პრეზენტაცია, მოასმენინოთ პრეზენტაცია, თუმცა ხო ვიტყვიო პრეზენტაციები თვითონ პლატფორმაზე საკმაოდ უხვად არის და შეუძლიათ რომ თვითონ ჩამოტვირთონ და ტელეფონში გქონდეთ და გამოიყენონ. აქვე აი ეს კითხვა პასუხი რომელზედაც ჩვენ ვილაპარაკეთ, ის 4 ნაბიჯი ცოტა აი აქ გაივლის, ხო? და შემდეგ კითხვა პასუხი და ну შედავებას თუ დავაკვეთ возражениеს შედავებები შედავება ყოველთვის აქ თუ დავაკვეთ ამ შედავებას ეხლა ბოლო ხანებში სხვათაშორის ინტერესი უფრო მეტია ხოლმე ვიდრე შედავების ფორმა შედავების ფორმა თითქმის ადამიანებს აღარ აქვთ იმდენად რეალურ ცხოვრებაში გადავედით რეალურ სიტუაციაში გადავედით ეს სფერო უკვე დაიბადა მეგობრებო როცა ის ასე ვთქვათ, მუცლად არ არის და დაიბადა უკვე, უკვე გაჩნდა ხო ეს სფერო, იმიტომ რომ რეალური მიწაზეა უკვე დღეს. იქ უკვე შედავებები ნაკლებად ღა არის, იმიტომ რომ მასალა არსებობს და ბოლო-ბოლო ჭვიანი და სერიოზული ინვესტორი, რომელსაც უნდა სერიოზული ინვესტიციების გაკეთება შეუძლია დაჯდეს, გადაფრინდეს დუბაიში და ყველაფერი თავის თავით ნახოს. ესეც კი არა დღეს შესაძლებელი და ხვალდაზეც უფრო მიუახლოვდებით ამ სიტუაციას. მინდა გითხრათ, ხო? აი ეს არის და ეხლა მინდა გადავიდეთ მეგობრებო სწორედ აი ამ მიზნების დაგეგმარებაში, სადაც ჩვენ პარტნიორებს აქვთ ასეთი კითხვები, რომ ძალიან ხშირად ამ ბოლხანებში შემოვიდა ასეთი შეკითხვები, რატომ მაქვს მაგალითად დღეს მე დარიცხული ამდენი, რატო არ მაქვს იმდენი და ასე შემდეგ. ეს არის მეგობრებო მარკეტინგის ნაწილში კომპანიის პლატფორმაზე, უცებ უნდა შეხვიდეთ და ნახოთ, მე თქვენ ამას სიტყვერად აგიხსნით. მაგრამ თქვენ ეს ყველაფერი შეგიძლიათ ნახოთ პლატფორმაზე. ცხრილების სახითაც არის მოცემული. პატარა ბავშვებს უჭირდებათ აი ესეთი ნახატების სახითაც არის მოცემული. მოკლედ, როგორადაც არ უნდა იყოს გაურკვეველი, იქ ისეთ ფორმატში წერია ყველაფერი. სიტყვიერად წერია, ნახატებით არის ნაჩვენები, ცხრილებით არის მოცემული მთელი სურათი მარკეტინგის. თუ რა იქნება ადამიანს, თუ კი ეს ადამიანი გადაწყვეტს, რომ ჩვენთან ითანამშრომლოს ნამდვილად, ხო? აი ნახეთ რა ხდება. აი აქ მაგალითად წერია, რომ როდესაც ჩვენ ახალს შევასწავლით თუ ამ ტრენინგების მიხედვით, მას აუცილებლად გაყიდვებსაც ვასწავლითო და ასე შემდეგ დაუგეგმოთო ლიდერის კვალიფიკაციაო, რომ კარიერა გააკეთოს. აქ წერია, რომ ლიდერს უგეგმავთ, მაგრამ ლიდერი რეალურად არის შემოსავალი. ადამიანი, რომელიც არის ლიდერი, იმას უკვე შემოსავალი აქვს. უკვე მიღებული აქვს ეს თანხები, ხო? ესე იგი, რა არის ლიდერის კვალიფიკაცია? თვითონ პიროვნებას, ვინც ლიდერის კვალიფიკაციას აკეთებს, პარტნიორი თვითონ უნდა კონდეს მინიმუმ ინვესტიცია $200, მინიმუმ ერთი გადაიწყო, თქვათ 2000-იანი პაკეტიდან, ხო, ერთი თვის გადაიწყო. უნდა ყავდეს ასეთივე სამი პარტნიორი სხვადასხვა პირველ ხაზში გაფორმებული, სამი და ჯამში შენი სამი ადამიანი და პლუს კიდე სხვებიც თუ არიან ასეთები, 10 ადამიანი იქნება თუ სამი იქნება თუ რამდენიც არ უნდა იყოს, საერთო ჯამში ბრუნვა უნდა იყოს $2000. თუ მაგალითად ჩვენ პირველ ხაზში ჯერ ახალი ვინც არის, ყველა პირველ ხაზში ფორმდება, ხო? გავაკეთებთ რეგისტრაციას რამდენიმე ადამიანის, რომლებიც გააკეთებენ ინვესტიციებს იმას, რაც მათ სურთ, და რა რაც ჩვენ გსურთ. აქედან სამი მაინც იქნება ისეთი, რომელიც 200, 200 და 200 უკვე გადარიცხული აქვს დოლარში, ხო? თუნდაც ეს პირველი თვის იქნება თუ ორი თვის იქნება, როგორც კი შესრულდება ეს პირობა, ეს ადამიანი ხდება ლიდერი. და თუ დავთვლით მაგალითად რამდენი შეიძლება იყოს ლიდერის შემოსავალი, ხო? მინიმუმ $200-დან ზევით მას შემოსავალი უკვე აქვს. და ლიდერი სტატუსი ერთი არის, რომ სტატუსი აქვს, კარიერისთვის ძალიან კარგია და მეორე არის, რომ მას უკვე აქვს შემოსავალი და მისი შემოსავალი და ბონუსები იზრდება ერთი ორად, იმიტომ რომ თუ პირველ დონეზე ყველასთვის არის 15% გადახდილი ინვესტიციის განმადების თანხიდან, თუ მთლიანი თანხიდან 15% ეკუთვნის სპონსორი, ასე ქვია, ხო, ამ სტატუსს, სპონსორს, მაშინ ფაქტიურად ლიდერის შემთხვევაში
პირველი დონიდან 15%-ია, მაგრამ მეორე დონე, მესამე, მეოთხე, მეხუთე დონეები არის უკვე აწეული შემოსავალი. თუ მანამდე იყო, ვთქვათ, 5%, 4%, 3%, ეხლა იწევს მაღლა და არის ლიდერის შემთხვევაში 7%, 5%, 4% და ასე შემდეგ. ეს, მეგობრებო, არის აბსოლუტურად ბუნებრივი მოვლენა, თუ შენ გინდა კარიერა, თუ შენ გინდა წინსვლა და კვალიფიკაციაზე ზრუნა, შენი შემოსავალი კვალიფიკაციებთან ერთად იზრდება. ეს რაც შეეხება ლიდერს და მასტერი, ეს უკვე არის მაღალი სტატუსი, მინდა გითხრათ, რომ დღეს მასტერები დაფასებული არიან ფაქტიურად 10 ლახდება მასტერობიდან უკვე, იმიტომ რომ კომპანიაში სკაი ექსპერტები არიან, ტოპ ექსპერტები ბევრიანიან და ექსპერტები და თუ დღეს მაგალითად ვინმეს ეთავაზება საშტატო ერთეულის სამსახური, თქვათ, ხელფასიანი და ასე შემდეგ, ეს ყველაფერი ეთავაზება კვალიფიკაცია ექსპერტიდან უკვე. ასე რომ დღეს მოსული ახალი ადამიანისთვის საკმაოდ დიდია мотиваცია, რომ იბრძოლოს მიაღწიოს ექსპერტობის კვალიფიკაციას, რატომაც არა, თუ კი შენ შემოთავაზებები გექნება, რომ გააკეთო უფრო მეტი და უფრო მეტი, ასე ვთქვათ, კარიერისთვისაც და წინსვლისთვის უფრო მეტი საშუალება გექნება. კარები გახსნილია, როცა შენ ხარ მასტერი, ახედან იწყებს შენ კარიერას და შემდეგი უკვე ექსპერტია, ხო? რა თქმა უნდა, აქაც კვალიფიკაციები, რომ იზრდება, შემოსავალის იზრდება კვალიფიკაციებთან ერთად. შემდეგი არის მასტერი, შემდეგ არის ექსპერტი, ექსპერტი შემდეგ არის ტოპ ექსპერტი და შემდეგ არის კაი ექსპერტი. აქვე მინდა გითხრათ, რომ მასტერიდან დაწყებული, იგივე მასტერი, ექსპერტი, ტოპ ექსპერტი და ასე შემდეგ, გარდა იმისა, რომ მათ აქვთ კვალიფიკაცია და კარიერული ზრდა, ამავე დროს მათ აქვთ ერთჯერადი და მრავალჯერადი საჩუქრები. მაგალითად, ერთჯერადი არის ფულადი ანაზღაურება, ექსპერტის შემთხვევაში, ტოპ ექსპერტის შემთხვევაში $500, $1000, $1500. ეს საჩუქრად. მაგრამ თუ მაგალითად ტოპ ექსპერტი აკეთებს კვალიფიკაციას მუდმივად, იმეორებს ამას ყოველ თვე, აკეთებს თავის პირად სავალდებულო ინვესტიციას $100, სულ რაღაც $100, მეგობრებო, ხო? და ასრულებს იმ პირობას, რომ ინვესტორების მოზიდვაზე მუშაობს და ინვესტიციების მოზიდვაზე, მას ეს $1500 ერთჯერადი საჩუქარი ექცევა მრავალჯერადად და მას ყოველთვიურად დაურიცხავს კომპანია $1500, თუ კი ამ პირობებს ყოველთვიურად შეასრულებს ჩვენი ტოპ ექსპერტი, ხო? ეს არის ტოპ ექსპერტის სტატუსი. ასე რომ, აქვე შეგვიძლია ვიგულისხმოთ, რომ უკვე გასაგები და ნათელია, რომ ტოპ ექსპერტებსაც და ექსპერტებსაც და მასტერებსაც და ყველა კვალიფიკაციებს კარიერულ ზრდასთან ერთად ფინანსური მდგომარეობა, კეთილდღეობა იზრდება მათი. და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, აქვე მინდა გითხრათ. როდესაც უკვე კარიერაზე ვლაპარაკობთ და ფინანსურ დაინტერესებაზე, მეგობრებო, ხო? ჩვენ უნდა წარმოვიდგინოთ, რომ ეს ყველაფერი, რაც კარიერას და კვალიფიკაციას ეხება, ორგანიზაციის შეხვრასთან არის დაკავშირებული. თუ მაგალითად, მოდით შედარება გავაკეთოთ, ხო? დაიწყეთ სამსახური რომელიმე სახელმწიფოებრივ სტრუქტურაში, ვთქვათ, და მოგცეს ადგილი რიგითი თანამშრომლის და გითხრეს. თქვენ გექნება დღეს ამდენი ხელფასი, ვთქვათ, მოჭრილი ხელფასი რაღაცა ოდენობით, ის იქნება 300 ლარი, 400, ახალ ბედებთან მეტი სხვა ხელფასები არ არის. ნებისმიერი განათლებით რომ მიხვიდეთ, თუ არ არის გამოცდილება, თუ არ არის რაღაცა ასეთი, აი ახალ ბედა მივიდა და თქვა, რომ მე ახლა ვიწყებ მუშაობას. Ну, 300 ლარზეც ყოფილია, რომ ამ პრაქტიკა გაიაროს, რაღაცა კონსტატაცია მიიღოს, მიუჩინონ ვინმე მცოდნე ადამიანი, რომ მას ასწავლოს ეს ნაბიჯები, პირველი ნაბიჯები, ნებისმიერი სტრუქტურა წარმოიდგინეთ, გნებავთ, ეს იყოს საბანკო სისტემა, გნებავთ იყოს კავშირგაბმულობის სისტემა, რა სისტემაც გინდათ იყოს. ნებისმიერ სისტემაში არის ერთ-ერთივე პროცესი, ხო? განსხვავებულ სიტუაციებს არ გულისხმობ, მე გულისხმობ ნებისმიერი ადამიანი გამოცხადებულ ვაკანსიაზე რომ მივიდეს, რა ეთავაზება მას და ეუბნებიან. აი შენ თუ მაგალითად აი ამ დავალებას, რასაც აკეთებ, შეასრულებ და შეძლებ, რომ აი ამ დავალების მიხედვით გააკეთო შენი ორგანიზაცია, შექმნა შენი გუნდი, ამ გუნდთან ერთად აკეთო შემდეგ ესეთი ცოტა საქმე, კი არა, სამჯერ მეტი, ოთხჯერ მეტი, მაშინ შენ ამ შემთხვევაში, როგორც ხელმძღვანელს, როგორც მენეჯერს, როგორც გაყიდვების მენეჯერს, თქვათ, ხო, შენ შეგიძლია მიიღო უფრო მეტი ანაზღაურება. მაგალითად, თუ ქონდა 300 ლარი, გახდება მისი 400 ან 500 ან 600. და ამ ადამიანმა იცის, რომ აქ ამ სამსახურში მას აქ პერსპექტივა განვითარების, კარიერული ზრდა შეუძლია გააკეთოს ამ სამსახურში და რას აკეთებს ეს ადამიანი? ის ამ მოვალეობებს ასრულებს, მიდის სამსახურში დილის ხასაზე, არ აგვიანებს,
აკეთებს იმ სამუშაოს სავალდებულოს ყოველდღური, რაც არის და კიდევ ყოველდღიურის იქით არის ინოვატორი. ახსიახლებს, იგონებს, ფიქრობს, რა მოიფიქრო რა, რა შეიძლება ვაჩვენო შემხემძღვანელობას, მე რა შემიძლია მეტი ვაკეთო, ხო? ასე არის გაყიდვებში, მაგალითად. პარალელი გავაკეთოთ, გაყიდვები ავიღოთ. გაყიდვებში, როდესაც იყვნენ გაყიდვების მენეჯერს, მას ეუბნებიან, რომ შენი სავალდებულო ნორმა არის ეს, მაგრამ შენ თუ ამის იქით გაყიდი ამდენ სარეცხვის მანქანას, ტელევიზორს, მაცივარს და ასე შემდეგ, შენ გემატება ბონუსი, ბონუსის სახით ხელფასზე თუ გავ ხელფასზე 500 ლარი, დაგემატება კიდევ 200 ლარი. თქვენ როგორ ფიქრობთ, 700 ლარი ექნება ამ ადამიანს ხელფასზე? თქვენ როგორ ფიქრობთ, ეს ადამიანი ამ მოვალეობებს არ შეასრულებს? რა თქმა უნდა შეასრულებს. იმიტომ რომ ის ხომ ამ სამსახურში იმიტომ მივიდა, არა იმიტომ მივიდა რომ მხოლოდ ერთ ხელფასზე და წლების მანძილზე ერთი და იგივე ადგილას იყოს, ის მივიდა იმიტომ რომ უნდა ზრდა. მას უნდა კარიერული ზრდა, მას უნდა ფინანსური კეთილდღეობა, მას უნდა განვითარება და ნებისმიერ ადამიანს, როდესაც იწყებს სამსახურს, პირველი სათავეშივე ეს არის, რომ ის უნდა განვითარდეს. არავინ არ მიდის იმისათვის, რომ იქ მთელი ცხოვრება დარჩეს. მეგობრებო, გააჩნი ადგილს, მაგრამ მე ვლაპარაკობ ახალბედაზე. სწორედ ასეთი ახალბედა, რომელიც მოდის ჩვენთან, ჩვენ სამსახურში. ვეუბნებით ჩვენ, რომ შენ თუ გინდა კარიერა და თუ გინდა კვალიფიკაციები, თუ გინდა შემოსავალი უფრო მეტი და კეთილდღეობა, იგივეა, ხედავთ ტექსტი, ხო? შენ რა უნდა გააკეთო? შენ უნდა გააკეთო შენი სავალდებულო, მაგალითად, რა არის სავალდებულო, ხო? ეს სავალდებულო არის მაგალითად დღეში 3-4 ზარი და დაპატიჟება, და შემდეგ უკვე სავალდებულო ის არის, რომ უნდა ინვესტიციების მოზიდვაზე ვიმუშაოთ და თანაც აქ მარტო არ არიან ეს ადამიანები. ისინი არიან ჩვენთან ერთად, ჩვენი დახმარებით, ჩვენი მხარდაჭერით და ყველაფერი გამზადებულია. თუ მაგალითად ახლა გაყიდვების მენეჯერი აიყვანა რომელიმე კომპანიამ ან ბანკმა აიყვანა ოპერატორი, იმ ადამიანებს გამზადებული პროგრამები არ აქვთ, რომ იმ პროგრამამ შესმაგივრად დილაპარაკოს. იმან ის მაინც უნდა ისწავლოს თავის საქმიანობა, მაინც უნდა მივიდეს დილის 9-საზე, საღამოს 7-მდე იჯდეს და ყველაფერი გააკეთოს, რასაც იქ ეუბნებიან. ჩვენ რას ეუბნებით ჩვენ სახელთანამშრომელს? ჩვენ ვეუბნებით, აი ბატონო, პლატფორმა გახსენი, ყველაფერი გამზადებული გაქვს. სულ რომ იყოს მუნჯი ეს ადამიანი, აი მუნჯი, ავიყარეთ თანამშრომლად, ხო არიან ინვესტორები, მაგრამ მუნჯები. ხო შეიძლება იყოს მუნჯი. აქვს ესეთი ნაკლი, ხო? აი მუნჯად შეუძლია გააკეთოს ბიზნესი ჩვენთან. და შეზღუდული შესაძლებლობების ადამიანებისთვის აქვე გამახსენდა ახლა და როგორ შეიძლება რომ ეს არ თქვა? ჩვენი კომპანია და სამსახური არის უნიკალური, მეგობრებო. უნიკალური. არანაირი ახსნა გამარტება არ ჭირდება. იმდენი მექანიზმი, იმდენი ღონისძიება სისტემაში ჩართული, რომ თქვენს მაგივრად ჩვენ ვლაპარაკობთ, თქვენს მაგივრად ჩვენ ვაფორმებთ, თქვენს მაგივრად ჩვენ ვრიცხავთ, თქვენს მაგივრად პრეზენტაციას უტარებთ, რაღაცა ავტომატურ რეჟიმში, რაღაცა ვიდეო მასალის სახით და რაღაცა ლაივ ჩართვებით, რომელიც ჩვენ გვაქვს მუდმივობაში. მუდმივობაში. ყველაფერი სამყაროში არის შედარებითი. უბრალოდ ადამიანმა უნდა იცოდეს, როგორ მიაწოდოს თავის ნაცნობს, თუ ახლობელს, აი ეს ინფორმაცია, რაზედაც მე თქვენთან ვილაპარაკე ახლა. როგორ მიაწოდო? რა აჩვენო პრიორიტეტულად იქ? რა უნდა აჩვენო? ადამიანს იმას რომ აჩვენებ, რომ მას ექნება ხვალ ზეგ და ამ საინვესტიციო პაკეტი ექნება მას და მის შვილებს და შვილიშვილებს, უნიკალური მომავალი, ხო? და მე მკვიდრობით შეიძლება მათეს ერგოთ, აი ეს უნიკალური შეთავაზებები, ხო? ამის იქით უნდა აჩვენოთ, რომ თუ ის ხარჯს გაიღებს, თანხას გადაიხდის, გააკეთებს ინვესტიციას, კი ის ქმნის თავის მომავალს ამითი და ერთი აქცია, რომ 1 დოლარის ღირებულების იქნება, უკვე ბირჟაზე იქნება ეს აქციები და რომ გადაითვლის ამ 1000-ობით აქციას, მიხვდება, რომ თუ იყიდის მაგალითად 100,000 აქციას, ეს არის 100,000 დოლარი. თუ იყიდის 33,000 აქციას, ეს არის 33,000 დოლარი. ძალიან მარტივია ამის გააზრება. და ის 33,000 დოლარი დღეს ღირს 1000 დოლარი. 33,000 უდრის დღეს 1000 დოლარს. როგორ ეტყვით ამას, როგორ მიაწოდებთ, როგორ აუხსნით? და თუ ის ხვდება, რომ ამ 1000 დოლარად შეუძლია ამ ხელა კაპიტალი იყიდოს დღეს, ცოტა ხანი მოითმინოს, შეინახოს და ასე შემდეგ, აქვე უნდა აუხსნათ, მეგობრებო, აქვე უნდა აუხსნათ და აჩვენოთ, რომ 1000 დოლარიც აღარ ღირს ის, იმიტომ რომ თუ ის ადამიანი იწყებს თანამშრომლობას Skyward Community-თან, იწყებს მუშაობას,
მას ექნება ისეთი შემოსავალი, რომელიც მთლიანად გადაფარავს მის დახარჯულათას დოლარს და კიდე მოგებაზე დაიწყებს ასვლას. Და ეს ყველაფერი მოხდება მანამ, სანამ ის აი ამ აქციებით დივიდენდებს აიღებს. Да, тунда с гапидис биржазе $1 титул акциас. А сиди уникалурия, чуни компания тави шетавазебит уникалури. Ай зустат эс ситуари шесаперси чуни платформишис да чуни компанияствис. Акве минда втква, акве да эс рома втква шемизлия. Чуентан аставлиан мегобребо. А гарда имиса ром ინვესტიციების მოზიდვას ასწავლიან, ტრენინგები ტარდება, დღევანდელი ტრენინგიც მაგას ემსახურება, ჩვენთან ასწავლიან მეგობრებო ელემენტარულ ლაპარაკს ტელეფონზე. როგორ ვილაპარაკოთ? Თუ მაგალითად ადამიანს არ აქვს ათვისების უნარი, ხო შეიძლება იყოს, თუ ვიღაცა უნარშეზღუდულია და ნუნჯია და შეუძლია რომ იმუშაოს, რაც მე ხა წეღანა ვხსენი, მეორე შეიძლება ავიღოთ ასეთი რაღაცა, ვერ აითვისა და ვერ გაიგო როგორ დაბადეს ადამიანი. თქვენი ციტრო ჩვენთან არსებობს ლიდო გენერაციის სისტემა, რომელშიც ყველაფერი არის ავტომატურ რეჟიმში დაყენებული და ის ლიდები, ესენი არიან ადამიანები, რომლებიც სოციალურ ქსელებში თვითონ პოულობენ ჩვენ კომპანიას, იმიტომ რომ იქ მიდის ჩვენი რეკლამები. ეს ადამიანები თვითონ შემოდიან კონტაქტზე, დამელაპარაკეთ, ამიხსენით, მითხარით მინდა. უკვე ამ განწყობით მოდიან ეს ლიდები, ხო, ეს ადამიანები სოციალურ ქსელებიდან და აქ თუ კი შენ უნდა დაელაპარაკო მათ და შენ ამ კოლ ცენტრებში ჩაერთვები და იმუშავებ აი ამ ყველაფერში, ხო? იქაც გიდეს კომპიუტერში გამზადებული სკრიპტი. უბრალოდ ტვინის მიყოლებაც არ არის საჭირო, უნდა ჩართო და წაიკითხო ტელეფონზე რომ დარეკავთ, ასე აიღეთ ტელეფონი და წაიკითხეთ რა წელი აქ გამარჯობათ, მოგესალმებით, მე ვარ ესა და ეს, თქვენ გააკეთეთ რეგისტრაცია აქა და აქ. Ай оператори, რომელსაც ასწავლიან ლაპარაკს, როცა ნებისმიერ რომელიმე კომპანია აგიყვანს ოპერატორად. ჩვენ ოპერატორს თუ ვერ ისწავლა, თუ ისწავლეთ ჩვენ მასალი, თუ ვერ ისწავლა, იმის საშიშროებაც არა აქვს, რომ სამსახურიდან ვინმე გაუშვებს, რომ მან ლაპარაკი ვერ ისწავლა, ყველაფერი გამზადებული, დაყენებული ტექსტი აქვს და შეუძლია მარტო იმ ტექსტით ილაპარაკოს. Именно ось тексты они мокле, минимуми, დანარჩენი მიდის სულ ავტომატურ რეჟიმში ინფორმაციები და შემდეგ ეს ჩვენი ლიდები შემოდიან ხან ერთგონიზებაზე, ხან მეორეზე, ხან მესამეზე, ხან პრეზენტაციაზე, ხან კითხვა-პასუხის რეჟიმში და ეს ადამიანები ბოლოს და ბოლოს, რა თქმა უნდა, 10-დან 10-ვე ინვესტორი არ ხდება, მაგრამ 10-დან 2 ხდება ინვესტორი. სამუშაო ჩავატარეთ, მუშაობა ვისწავლეთ, ლაპარაკი ვისწავლეთ, ინვესტიციის გაკეთება ვისწავლეთ. კომპლექსები მოგვეხსნა, ბარიერები გადავლახეთ. არ ვიცი, რამდენი რამე უნდა ჩამოთვალო, რომ ჩვენთან მოსულ თანამშრომელს და პარტნიორს აქვს უნიკალური საშუალება განვითარების ყოველ მხრივ. ის ვითარდება როგორც პიროვნულად, როგორც ჩვენი ტრენინგების მიხედვით, ისეთ განვითარებას მიიღებს ურთიერთობებიდან დაწყებული ბიზნესით დამთავრებული, რომ ყველგან გამოიყენებს თავის ოჯახიდან დაიწყოს მისი გამოყენება და მერე გადავიდეს ბიზნესზე, ხო? ამის იქეთ მეგობრებო, არის საშუალება ზოგადად ბიზნესის წარმოება ისწავლოს. აი ზოგადად ჩვენ გვაქვს ისეთი ბიზნეს პლატფორმა, სადაც ადამიანი ისეთი ბიზნესის განვითარებას ისწავლის, რომელიც თუნდაც უმაღლესი სასწავლებელი რომ დაამთავროთ საქართველოში, ნებისმიერი ბიზნეს ფაკულტეტი აიღეთ. მას ასეთი დონის არც პრაქტიკა ექნება. მე ვიძახი ახლებზე. ახალი ადამიანი ვინც უნივერსიტეტი დაამთავრა და ახალი ადამიანი ჩვენთან მოვიდა. რას მიიღებს ის ადამიანი იმ დაამთავრებული განათლებით, დიპლომით? Ту асадар მივიდა სამუშაოდ, რა თქმა უნდა, ვერაფერს ვერ მიიღებს და ვიდრე ჩვენთან მოსული ადამიანი, რომელსაც არ აქვს დიპლომი, არ აქვს განათლება, მაგრამ ჩვენ მას ვაძლევთ აი ეს განვითარების საშუალებას. მაგრამ განვითარების ინსტრუმენტებია ჩვენთან ესეთი დახვეწილი, რომ მას ეს ინსტრუმენტები საშუალებას აძლევს, რომ ესეთი გახდეს. აი ეს ინსტრუმენტებია ჩვენთან შექმნილი. და დღემდე კომპანია მუდმივად მუშაობს ამ ინსტრუმენტების დახვეწაზე, განვითარებაზე. ამ პლატფორმაში არის ჩატვირთული იმდენი რამე, თუ სწავლების სისტემა, თუ უბრალოდ ადამიანმა უნდა მოინდომოს. უნდა მოინდომოს, რომ ის იყოს მაღალი დონის მომზადებული სპეციალისტი. იმაზე აღარ ლაპარაკობ, რომ მე დავიწყე პირადად, მე საქართველოში დავიწყე, მე მქონდა ამის ამბიცია და ძალიან მინდოდა რომ საქართველოში აი ესეთი განვითარებული თაობა, რომელიც ინოვაციებთან, სიახლეებთან, აი ესეთ ახალ ტექნოლოგიებთან, აი ამერთან ახლოს იქნებოდნენ და მათ ექნებოდათ განსაზღვრული დონე თავისი ცოდნის და განვითარების. და მე
მინდა რომ ამას საფუძველი ჩაუყარო ჩემს პარტნიორებში, ვისაც ესმის ეს ისინი არიან და ესწრებიან. ვინც არა და ხოლ ახლები მოვლენ და ისინი გააგრძელებენ მათ კვალდაკვალ, ხო? მე ჩვენს კომპანიას ეყოლება ძალიან განვითარებული ჭკვიანი თანამშრომლები, ძალიან ჭკვიანი სისტემა ექნება, რომელიც ყველაზეთ მოუტას უზარმაზარ მოგებას Skyway კომპანიას, ანატოლი იუნიცკის პროექტს და ასე შემდეგ, ხო? აი ახლა ეს მინიმუმი, რაზედაც მე მინდა და მეთქვა და რაც შეეხება, უცებად მინდა აქვე ხაზი გაუსვა, რომ რაც შეეხება მეგობრებო შემოსავლებს, მარკეტინგს, დარიცხულ ბონუსებს, იქ უნდა კარგად გაერკვიოთ რა შემთხვევაში როგორი ირიცხება ბონუსი. მაგალითად არის ეს ერთი ესეთი დეტალი. როდესაც მაგალითად პარტნიორმა, რომელმაც უნდა გადარიცხოს განმადება თავისი, იღებს თანხას თავის ბექოფისში ძირითადი ანგარიშიდან ნაწილს და ნაწილს საბონუსო ანგარიში ნახო. შეიძლება ადამიანს აქ დარიცხული თქვა $30, გადასახდელი აქ $100, $70 შეყავს საბანკო სისტემიდან და ჯამში $100 აქვს, მაგრამ გადარიცხვის მომენტში ის როცა ავსებს, იქ წერს საბონუსო სისტემიდან $30 წერს იმ გრაფაში და ძირითადი ანგარიშიდან $70 წერს ანგარიში. ეს თანხა ერთიანდება $100-ად გადადის განმადებაში და ეს ადამიანი იხდის თავის განმადებას. მაგრამ ამ გადახდილი ინვესტიციის 15%, რომელიც სპონსორს უნდა დაერიცხოს, შედის მის პლატფორმაზე როგორი სახით? შედის ზუსტად ორი სახით. ის არ შედის თლიანად როგორც 15%, ის შედის 7.5% და 7.5%. უბრალოდ $30 15%, $70, აი ესე შედის, გამიგეთ? ამიტომ აი იქაც როდესაც აკვირდებით ტრანზაქციებში, აუცილებლად დააკვირდით როგორი სახით არის მოწოდებული ეს თანხა, ამიტომ რომ ჩემთან შემოდის ძალიან ხშირა ზარები და მეკითხებიან, მე ვიცი რომ უნდა დამრიცხო ამდენი და დამერიცხო ამდენი, რატომ? აი როდესაც ეს კითხვა გაქვთ რატომ დამერიცხა, კარგია გამზადებული პასუხის მიღება ნამდვილად, მაგრამ მე სხვათა შორის დავაკვირდი და ჩემთან იმიტომ სწრაფად განვითარდა ეს უნარები, რომ მე ასეთი კითხვებით ვერ დავრეკავდი სადღაც ზემოთ. ვერ დავრეკავ და ვერ ვეტყოდი, რომ აი მე დღეს ახლა ესე დამერიცხა და რატომ? გამიგეთ? ვერ დავრეკავდი, ამიტომ ვჯდებოდი კომპიუტერთან, ვხსნიდი პლატფორმას და ვეძებდი, რატომ არის თქვა 7.5. საწავი და მეორე 7.5. ამას მე ვეძებდი პლატფორმაზე. იმდენად ჭკვიანურად არის ეს პლატფორმა შექმნილი, მეგობრებო, და იმდენად არის დახვეწილი, რომ ნამდვილად ყველაფერს იპოვით იქ. აი მეც კი დღეს, მიუხედავად იმისა, რომ მეოთხე წელია ვარ საქართველოს რეგიონალური განვითარების კორპორაციაში, არის იქ რაღაც ნაწილი განყოფილებები, რომელშიც არ შევწულ არის ხშირად და მოგითხათ, რომ ეხა იქ დეტალებში ვერ ვკვევი, არა, რაც მჭირდებოდა, გზადაგზა მეამეებში გავერკვიე. არის რაღაცა, რაც შეიძლება არც მე ვიცი. მაგრამ ყველაზე კარგი განვითარებისთვის, მეგობრებო, არის გახსნათ თქვენი პლატფორმა. რაც შეიძლება ხშირად გახსნათ. დააკვირდეთ ყველგან სად რა არის, დააჭიროთ ყველაფერს, საშიში არაფერი არ არის. დააჭიროთ ყველა წერტილს, წაიკითხეთ ყველა გამოსული ინფორმაცია. ყველაფერი წაიკითხეთ და მიხვდებით, რომ აქ არის ძალიან დიდი ინფორმაცია, რომლის შესწავლა შეიძლება და შენ მარტო ის, რომ შენს პლატფორმაზე ლავირებ, ჭკვიანურად ამ კუთხითაც გაქვს ასე ვთქვათ ძალიან კარგი შედეგი, რომ შენ ეჩვევი ამ პლატფორმას ძალიან მარტივად. გამიგეთ? მარტივად და კარგად ეჩვევი. და ამიტომ გაითვალისწინეთ ეს აუცილებლად, ხო? კი ბატონო, ახლა ეს რაც კითხვები იყო თქვენ გაშემოსული, ეს მინდოდა რომ გამეშღერებინა და კიდევ რა არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ თქვენთან ვისაუბრო, ხო? რაც შეეხება ამ გამოცხადებულ აქციებს. ხო, ახლა იყო აქცია, მეგობრებო, ანატოლი ივინსკის დაბადების დღესთან დაკავშირებით. იყო კი არა, არის, ხო? 19-ამდეა. ხო, მე მგონი თუ არ ვცდები. ერთი რამე უნდა გაითვალისწინოთ, რაც უფრო დრო გადის, პრომოუშენები და აქციები ნელა-ნელა შემცირდება, იმიტომ რომ აქამდე უფრო მეტი იყო. აი მაგალითად პანდემია რო დაიწყო, იყო ძალიან აქტიურად ეს აქციები, იმიტომ რომ ანატოლი ივინსკი სპეციალურ პანდემიასთან დაკავშირებით ადამიანებს დაუდგა მხარში. აჩვენა რომ ჩვენ შეგვიძლია ნამდვილად შეეძლო კომპანიას ამის გაკეთება და ძალიან ბევრი ასე თქვა საინტერესო აქციები მოგცა.
დაწყებული ივლისი აგვისტო და შარშანდელი წლიდან დღემდე ამას აკეთებს და ეხლა მის დაბადებისთან დაკავშირებით კიდე გაორმაგება ხდება იმ პაკეტებისა, რომელსაც ადამიანი ყიდულობს, ხო, გაორმაგება. თუ უფრო პატარაა პაკეტი, 1.5% ორმაგდება, ხო? რაც უფრო დრო გავა, ჩვენ არ ვიცით არასოდეს წინასწარ აქციები რა იქნება. აი ხლა ეს რაც მე მაქვს ინფორმაცია, ვიცი რომ მე-14 ეტაპით ბოლოს უახლოვდება და აი ეს გამოცხადებიდან ორ კვირაში უკვე მე-15 ეტაპზე ვიქნებით მეგობრებო. ეს ვიცოდეთ ყველამ, რომ გამოცხადებიდან სულ ორი კვირა გექნება ვადა. აი ამ დროს, როდესაც ეგ ხდება ხოლმე, ხო, თქვენ თუ მომზადებული გეყოლებათ ეხლა პოტენციური პარტნიორები, ვისაც აინტერესებს თუ მუშაობ და არ ჩერდებით, ხო, და ეს ხალხი მომზადებულია, შეიძლება ეტაპის შეცვლასთან დაკავშირებით იყოს კიდევ რაღაც და შეგიძლიათ რომ ესეც გამოიყენოთ, მაგრამ თუ ყავთ ეხლა ესეთი მომზადებული პარტნიორები, გამოიყენეთ ეხლა ეს მომენტი, რომ ანატოლი ლუნსკის დაბადების დღესთან დაკავშირებით აქცია გამოიყენო. გამიგეთ? აი ეს ორი კუპონი, რომელიც გვაქვს ჩვენ პლატფორმაზე, ეს და მე-15 ეტაპი უკვე, როგორც მე ვიცი, მე-15 ეტაპზე იწყება ისეთი სწავლებები, რომელიც სწორედ ბოლო ეტაპისა და ბირჟის ეტაპისთვის იქნება საჭირო. თქვენ კარგად იცით, რომ ჩვენი კომპანია ბლოკჩეინ პლატფორმას გამზადებულია და გაკეთებულია, ტოკენიზაციაც პროექტში გამზადებულია და გაკეთებულია, უბრალოდ საზოგადოება, რომელიც არის ამ პლატფორმაზე, ყველა არ არის მზად ბლოკჩეინისთვის, ტოკენიზაციისთვის და ასე შემდეგ. და ეხლა იგეგმება, ეს უკვე გამოცხადებულია კურატორებთან, იგეგმება სპეციალური მიმართულებების სწავლებები. ეს სწავლება, მეგობრებო, მე არ ვიცი ახლა როგორი იქნება, რა დოზით ჩანაწერებით იქნება თუ როგორი იქნება, ჯერ მე არ ვიცი მე პირადად, მაგრამ ფაქტი ის არის, რომ თუ დღეს მსოფლიოში, აი ამ ეკონომიკურ სიტუაციებში, აი ამ ძვრებში, ეკონომიური ძვრები რაც ხდება, ეს ფინანსები იქნება თუ რაც იქნება, ამ სიტუაციებში, მეგობრებო, თქვენ ამ ახალ სამყაროს მომზადებული შეხვდებით. არ გექნებათ შიში, არ გექნებათ იმის ნერვიულობა, რომ მე ამას როდის გავერკვევი, სტრესებში არ ჩავარდებით, დეპრესიაში არ ჩავარდებით. აი ნამდვილად არ ჩავარდებით, იმიტომ რომ ამისთვის კომპანია მოამზადებს თავის თანამშრომლებს, რომ თქვენ ამისთვის იყოთ მზად. და თვითონ პლატფორმა, სადაც ჩვენ ფული ჩავდეთ და დავაბანდეთ, ასე ვთქვათ, ჩვენს საინვესტიციო პაკეტებში, ეს პლატფორმაც გადაეწყობა ამ ახალ სიახლეებზე და ჩვენი თანხები გადავა ზუსტად აი ამ ბლოკჩეინ პლატფორმაზე და ტოკენიზაციაში. და ჩვენ მივხვდებით, რომ ის, რაც დოლარის სახით და ფულის სახით ქონდა აქ გაღებული, ხვალზე ისინი თანამედროვე აზროვნების პლატფორმაზე იქნება ეს თანხები მობილიზებული და შეიძლება ძალიან დროს გულით დაწყდეს, რომ სულ რაღაც $1000 ქონდა გაღებული ასეთ საქმეში. იმიტომ რომ თუ მაგალითად მე მაქვს საშუალება და შესაძლებლობა, რომ შევაგროვო ცოტა თანხა იმისათვის, რომ ხვალ რო შეიცვალოს სავალუტო სისტემა, ხვალ რო შეიცვალოს ეს ელექტრონ ფულზე ყველაფერი, მე შემდეგ აქედან რაღაცა სარგებელი ვნახო. თქვენ ამ სარგებლისთვის თვითონ გამზადებთ კომპანია. უბრალოდ ეს უნდა გამოიყენოთ. უბრალოდ ასე უნდა ისწავლოთ, უნდა განვითარდეთ, უნდა იყოთ ჩართული პროცესში, უნდა იყოთ ქმედებაში, უნდა იყოთ ინვესტიციების მოზიდვაში, იმიტომ რომ ინვესტიციების მოზიდვა თქვენ მოგიტანთ ფულს. თქვენ შეგიძლიათ ეს თანხა იქიდან სულ არ ხარჯოთ და სწორედ იმ ახალი თანამედროვე მეთოდებზე გადასვლისთვის შეინახოთ და მოამზადოთ ეს თანხა, ხო, ბონუსების სახით გერიცხებათ. ყოველდღიურად შეგიძლიათ შეიტანოთ წვლილი ამ თქვენ ხვალინდან მომავალში. ეს იქნება დივიდენდის სახით, ეს იქნება ბლოკჩეინის სახით, თუ ეს იქნება ტოკენიზაციის სახით. ყველაფერი შეგიძლიათ აი ასეთი სახით გადაიყვანოთ თანამედროვე ჭრილში, სულ სხვა განზომილებაში და თან თქვენს გადადიხართ ნელ-ნელა აი ამ სიახლეებში და მზათახართ ამისთვის. არაფერი მე აღარ გაგანერულებთ, არაფერი სტრეს არ მოგცემთ, იმიტომ რომ თქვენ იქნებით მომზადებული კადრი უკვე ამისთვის. და სხვათა შორის ალექსეი სუხადოევის ვებინარი იყო, მე გამოვაქვეყნებ ახლა, რომ დავამთავრებ დღეს ვებინარს და აუცილებლად უსმინეთ. იქ საქართველოში მომუშავე სისტემაზეც ლაპარაკობს ალექსეი სუხადოევი. ჩვენ, მეგობრებო, საქართველოს გუნდი ძალიან სერიოზულ სტრატეგიაში ვზივართ კომპანიის. ძალიან სერიოზულ, იმიტომ რომ არასოდეს კომპანიის პირველი წევრები, მართველობითი საბჭოს წევრები, არასახელებენ ქვეყნებს იქ, სადაც განვითარება არ არის და იქ თუ რაღაცა არაა, ისე არ არის. და ალექსეი სუხადოევმა ჩვენ ბოლო ვებინარზე საქართველოს სისტემაზე ილაპარაკა. ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ ფეხს აუწყობთ მათ ახალ შემოთავაზებებს, ნამდვილად აუწყობთ ფეხს, იმიტომ რომ ჩვენ კარგ დროს დავიწყეთ, ასე ვთქვათ, მეცადინეობები და
тренингები, რომელიც სწორედ განვითარებისთვის არის ადამიანის. Ай, асе, чему дюпасо сменелебо, маурелебо. Мы დღეს ამ тренингს ამით დავასრულებ, იმიტომ რომ ის დეტალები, რაზედაც ვილაპარაკე, მნიშვნელოვანია და ზედმეტად გადაწყვეტაც არ არის საჭირო. Შემდეგი ტრენინგებისთვის აუცილებლად მომაწოდეთ ინფორმაცია, ან კითხვები დასვით, ან რა უფრო გინდათ, რომ იყოს გაჟღერებული ამ ტრენინგებზე, იმიტომ რომ ეს ჩანაწერები ყველაფერი რჩება. Да тук и ткуен информациулат рагаца гаинтересებს და მე აი ამ ვებინარზე ეს გავაჟღერე, აგიხსენით, გაჩვენეთ და ასე შემდეგ ეს დეტალები, ხო? ეს ჩანაწერები ყველაფერი რჩება კომპანიის გვერდზე, ვებინარების გვერდი გვაქვს სპეციალური არხი, ამ არხზე რჩება ეს ჩანაწერები და თქვენ მერე თქვენი პარტნიორებშიც აი ნახეთ კიდევ ერთი ახალი მექანიზმი, სწორედ ეს არის, რომ თქვენ რომ ახალ პარტნიორს გააფორმებთ და არც იცით რა როგორ აუხსნათ, იმიტომ რომ არ ახართ ხო ამისთვის ზოგჯერ გამზადებული აგერ ვებინარი და თუ მას მარკეტინგი აინტერესებს, დარიცხვები აინტერესებს, რატომ უნდა გააკეთოს ეს, როგორ უნდა დაბადოს ადამიანი, როგორ დაალაპარაკოს ტელეფონზე. აგერ ბატონო ვებინარი სიაკერესელიძის დააკოპირეთ, გაუგზავნეთ და უთხარით. დაჯექი წნარად დრო მოძებნე, სულ არის რაღაც 40 წუთი ჩემი ვებინარი. 1 საათი გამოყოს, დაჯდეს მოусმინოს. გაიგებს, გაიგებს, თუ კიდე ვერ გაიგებს, მე კიდე შეიძლება პირადად იმუშაოთ ადამიანთან. მაგრამ თქვენ რამხელა დატვირთვა გეხსნებათ ამით? თქვენ გეხსნებათ უზარმაზარი დატვირთვა და უზარმაზარი პასუხისმგებლობა, იმიტომ რომ ყველაფერი გამზადებული გაქვთ. აი ეს მინდოდა მეთქვა დღეს მე თქვენთვის და მადლობას გიხდით, რომ დღეს ჩემთან ერთად იყავით, მომისმინეთ და წარმატებებს გისურვებთ, მეგობრებო. კიდევ ერთხელ მინდა სიამაყით ხო, რომ საქართველოს გუნდი მიდის ძალიან სწორი გზით. ჩვენ სწორი გზა ვირჩიეთ. იმისათვის რომ მოვემზადოთ ხანდელი დღისთვის მე-15 ეტაპისთვის და ჩვენი სარგებელი ძალიან ასე ვთქვათ, ჭკვიანურად გამოვიყენოთ ის რისთვისაც ჩვენ აქ ვართ და რისთვისაც ჩვენ ინვესტიციები გავაკეთეთ, სწორ გზაზე ვდგევართ მეგობრებო, მინდა გითხრათ და ეს კომპანია მიცის ჩვენას ვაკეთებთ და ასე ვთქვათ, მადლობაც გითხრეს და რაღაცა შეთავაზებებს გაგვიკეთეს ამ შესახებ, შემდეგ კიდე მომავალში ჩვენ ვილაპარაკებთ. Мадлоб, ყურადღებისათვის, კარგად ზანდებოდეთ. მომავალ პარასკევამდე, მეგობრებო.